მოგესალმებით ჩამოსაყვარლებო. მე გახლავთ ქართულ-გერმანული სკოლის ხევის ისტორიის პედაგოგი და ამავდროულად თავისუფალი მთარგმნელი, რომელსაც ძალიან ბევრი წიგნი მაქვს პალიტრაელისათვის ნათარგმნი. ყველას გილოცავთ 2019-20 სასწავლო წლის წარმატებით დასრულებას და იმედი მაქვს, რომ წელს საინტერესოდ თავგადასავლები გელით. ვიცი, არ არის ადვილი არჩიო წიგნები, როდესაც ამხელა არჩევანია. თან ვიცით, რომ 21 საუკუნეში ჩვენს რეალობაში უამრავი წიგნი ითარგმნება და ძნელია ამდენ წიგნში გამოარჩიო ის, რომელიც ნამდვილად შენთან ახლოსაა და ძალიან დაგეხმარება ცხოვრებაში გზის გაკვალვაში. ამიტომ მე ვეცდები რამდენიმე ის წიგნი გაგაცნოთ და გირჩიოთ წაიკითხოთ, რომლებსაც ჩემთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. პირველ რიგში დავიწყებ ანტუან სენტ-ეგზიუპერის პატარა პრინცით. ეს არის უსაყვარლესი წიგნი, რომელსაც ფაქტობრივად გავიზარდე და რომელსაც ბევრჯერ მიუბრუნდი ცხოვრების განმავლობაში. მართალია, მას აწერია, რომ მე-6-7 კლასის მოსწავლეებისთვის არის, მაგრამ ეს ნებისმიერ ასაკში წასაკითხი წიგნია. ანტუან სენტ-ეგზიუპერი ფრანგი მწერალია. იგი არამხოლოდ მწერალი, არამედ სამხედრო მფრინავი იყო. ცნობილი ფაქტია, რომ თავადაც ხშირად უწევდა ომის პერიოდში ფრენა და საჰარის უდაბნოში მიღებული გამოცდილება დაეხმარა აღეწერა პატარა პრინცის დედამიწაზე მოვლინების ამბავი. აი ეს წიგნი, გასწავლით, როგორ უნდა იყოთ ადამიანები, როგორ უნდა გესმოდეთ ერთმანეთის, როგორია მეგობრობა, რას მოითხოვს იგი თქვენთან და კიდევ რაც მთავარია, ერთ პატარა ციტატას გავიხსენებ, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს. აი აქ ეგზიუპერი ამბობს პატარა პრინცის პირით, ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ გული ხედავს კარგად, თვალს არ შეუძლია დაინახოს ის, რაც ფარულია და უხილავი. ეს მართლაც ასეა, ძალიან ბევრ რამეს ისწავლით აქედან ცხოვრებაში ყოველთვის დაგეხმარებათ. ერთი ციტატაც მახსენდება, როდესაც ადამიანების გასამართლებაზეა საუბარი, როდესაც მეფეს ესაუბრება პატარა პრინცი და ყველაზე ძნელი არის ის, რომ საკუთარი თავი გავასამართლოთ. ცხოვრებაში ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ სხვაში უფრო ხშირად ხედავთ ნაკლს, ვიდრე საკუთარ თავში. ამიტომ ეს წიგნი საკუთარ თავებშიდაც ყველას კარგად ჩაგახედებთ. დამიჯერეთ, წაიკითხავთ, ისიამოვნებთ და ძალიან ბევრ რამეს ისწავლით. რაც შეეხება მეორე წიგნს, აი ამ წიგნზედაც განსაკუთრებულად მინდა საუბარი, იმიტომ რომ ჰარიეტ ბიჩერ სტოუს, ბიძია ტომის ქოხი, გნებავთ ბიძია თომას ქოხი ძველი თარგმანით, ეს ის წიგნია, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს. ჰარიეტ ბიჩერ სტოუ არის ამერიკელი მწერალი, რომელმაც ნათლად გადმოსცა რა უსამართლობა, რასიზმი. აი ამაში ძალიან კარგად ნახავთ, როგორ იტანჯა, როგორ ეწამა ბიძია თომა, ბიძია ტომი, რომელიც მონა იყო სამხრეთის პლანტაციებში და რა განსაცდელი გამოიარა. ყველამ კარგად ვიცით, რომ ყველა ადამიანი თანასწორია და შეიძლება ყოველთვის ვერ ვფიქრობთ ამაზე. შეიძლება შავკანიანის ან ნებისმიერი ფერადკანიანის ნახვა ჩვენში განსხვავებულ ასოციაციებს იწვევს, მაგრამ თუ კარგად დაუფიქრდებით და წიგნის თითოეულ გვერდს ყურადღებას წაიკითხავთ, მიხვდებით, რომ ადამიანი უფლის შექმნილია, რომელიც ყველა თანასწორია მიუხედავად რელიგიისა, რასისა და კანისფერისა. დამიჯერეთ, კარგი და საინტერესო საკითხავი, არა ჩვეულებრივი თარგმანია, რომ დაიწყებთ ალბათ ვეღარც მოწყდებით. მესამე, ეს ცოტა უფრო მაღალი კლასების მოსწავლეებისთვის არეკომენდირებული, მე-8 და მე-9 კლასელებისათვის. დღეს ახლა, აი ამ შემთხვევაში, ერთ ქართულ ავტორს გაგაცნობთ, რომელიც სხვათა შორის არც ისე ბევრმა იცის საქართველოში სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში. ეს არის ეგნატე ნინოშვილი. აი ამ წიგში შესულია ეგნატე ნინოშვილის ძალიან ცნობილი მოთხრობები, მათ შორის არის გოგია უიშვილია და პალიასტომის ტბა. ეგნატე ნინოშვილი თვითონ გლეხის ოჯახიდან იყო, იგი მე-19 საუკუნეში მოღვაწეობდა და მხოლოდ 7 წელიწადში მოასწრო დაეწერა ის ყველაფერი, რაც ამ წიგშია მოთავსებული. ამ მოთხრობებში აღწერილია გლეხის მაშინდელი ცხოვრება და ეგნატე ნინოშვილი პოლიტიკურ ცხოვრებაშიდაც აქტიურად იყო ჩართული. იგი ყოველთვის იბრძოდა დაბალი ფენების უფლებების დასაცავად და ის სოციალური პრობლემები, რაც საქართველოში იყო, ძალიან კაფეოთ და ნათლად არის აი ამ მოთხრობებში განმოცემული. დამიჯერეთ, თუ წაიკითხავთ, მე როდესაც წამოიზრდა და ისტორიასთან კავშირი გექნება, დაგჭირდებათ ამ საგნის ჩაბარება, ყოველთვის ასე ვთქვათ, ფონურ ცოდნას მოგცემ, თუ როგორ ცხოვრობდა ქართველი გლეხი ბატონ კლუბის პირობებში. არის დევიდ უილიამსის საძაგელი მამი და ჩემს მოსწავლებს ეს წიგნი ძალიან უყვართ. დევიდ უილიამსის ამერიკელი მწერალია, რომელიც სტელასა და ჭვარტლას ამბავს მოგვითხრობს. სტელა, ეს არის ობოლი გოგონა, რომელსაც მამი დაყავს და ეს ბოროტი მამიდა
ცოტა არ იყოს თუ დაძღებს, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი რამეებიც ხდება ხოლმე, ცდილობს სტელა სამემკვიდრეო მამული წაართვას. მაგრამ წიგნი ძალიან მხიარულია, რადგან სტელას ეხმარება ბიჭუნა ჭვარტლა, რომელთან ერთად ძალიან საინტერესო მხიარული თავგადასავალი ვითარდება წიგნში. ბევრს იცინებთ, იხითხითებთ, აქვს შესანიშნავი ილუსტრაციები. გაიცნობთ ბუს, რომელსაც სახელად ვაგნერი ქვია და ნახავთ უბრალო ბუთს, როგორ გაკეთილშობილდება ბოლოს. ეს ილუსტრაციები ძალიან საყვარელი აქვს ამ წიგნს, თავის ფუჩანს. ამ ნამდვილად გირჩევთ, ეს მართლაც ასე ამოვნო და კარგი წასაკითხი წიგნია.